26 მაისი საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერის და საქართველოს ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას დაბადების დღეა. Მას 83 წელი შეუსრულდებოდა. საქართველოს დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი მერაბ კოსტავა ხშირად იყო რეპრესირებული. Დაპატიმრებული, გადასახლებული, ბოლოს 1987 წელს დაბრუნდა გადასახლებიდან და სუიად გამსახურდიასთან ერთად ისევ განაგრძო ბრძოლა სამშობლოს დამოუკიდებლობის მოპოვებისთვის. მერაბ კოსტავა წერდა ლექსებს, ფილოსოფიურ, თეატრალურ, ლიტერატურულ ესეებს, თარგმნიდა ცნობილი მწერლების ფილოსოფიურ ნაწარმოებებს. ლიტერატურული მოღვაწეობისთვის მინიჭებული აქვს დავით აღმაშენებლისა და მწერალთა კავშირის პრემიები. მერაბ კოსტავა 1989 წლის 13 ოქტომბერს ტრაგიკულად დაიღუპა. დაკრძალულია მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში. საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 70 წლის მანძილზე, ამ ტანჯვასა და ვაებაში, ამ სისხლის ზღვაში პირველად ასა შაქრული, ასა მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი ის წინაშე. ძიმე გზა დაიარა ბატონმა მერაბ კოსტავამ. 56 წელს შექმნა, ჯერ მოში იყო, წარმოგიდგენთ რა წყობა იყო, შექმნა თავისი ახალგაზრდული ორგანიზაცია გოგასლიანი და იქიდან დაწყებული 4ჯერ ციხეში იჯდა გადასახლებას და 13 თვე იშიმშილ ადამიანმა იმისთვის, რომ თავის სახელმწიფოს, თავის სამშობლოს დამოუკიდებლობა მოეპოვებინა. ვერ გაზომავდა, ვერ აწონი იმას, რაც გაკეთებული საქართველოსთვის, საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. რასაკვირველია, პატივიც მიეგო, დაკრძალულია პანთეონზე, არის ეროვნული გმირი, ჩვენი სახელმწიფოსი, მაგრამ მაინც თვლი, რომ არის უდიდესი პიროვნება, უდიდესი ადამიანი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველო დამოუკიდებელი გახდარიყო და თვლი, რომ რასაკვირველია, 89 წელს ოქტომბერში ეს არ იყო შემთხვევითი თავარი, დღესაც ბურუსით არის მოცული მისი დაღუპვა. ეს იყო რასაკვირველია კომუნისტური პარტიის მიერ ჩატარებული სპეცოპერაცია, რომელსაც შეეწირა ბატონი მერაბ კოსტავა. ქეცუ იხრი მის წინაშე, თვლი, რომ არის უდიდესი პიროვნება.